მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მსმენელებო, ჩემო არდაიდარდოელებო. Ну, ყველამ ძალიან კარგად ისის და ყველას ძალიან კარგად მოეხსენება ის, რომ მე და არდაიდარდო ვართ ძალიან დიდი ხნის მეგობრები. ჩემი ყველა სიმღერა და ყველა სიმღერის პრემიერა არდაიდარდოში გამართა. ძალიან დიდი მადლობა ამ შესანიშნავ რადიოს და საერთოდ რადიო ჰოლდინგ ფორტუნას, რომლებიც გვანებივრებენ ასეთი დიდი სიხარულებით. მე მინდა ყველა მოვიკითხო, ყველას უსურვო ჯანმრთელობა, მე როგორც ექიმს, ექიმმა მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა პირველ რიგში და არაერთი ჩართვა მქონდა ახლა სხვადასხვა მასმედიის სხვადასხვა საშუალებით გამოვედი და მქონდა ესეთი პირდაპირი ჩართვა სახლიდან. ჩვენ ვართ იზოლაციაში ვიმყოფებით ახლა, იქეთ ჩემი მეუღლე მუშაობს დისტანციურად, ჯანდაცვის სამინისტროს თანამშრომელია, მე აქეთ თქვენ გესაუბრებით ახლა. მინდა კარგად განმარტოთ, რატომ უნდა ვიყოთ სახლში და რატომ არ უნდა გავიდეთ გარეთ. მე ბევრჯერ მითქვამს, ბევრგან მითქვამს და ვინც ვერ მოისმინა, მინდა მათთვის გავიმეორო, რომ ეს ინფექცია ვრცელდება დომინოს პრინციპით. წარმოიდგინეთ დომინოს ქვები, ესენი არიან ადამიანები და ადამიანიდან ადამიანზე ვრცელდება ეს ინფექცია. და როდესაც გავრცელება გვინდა შევწყვიტოთ, აი წარმოიდგინეთ დომინოს ქვას ხელს რომ მივკრავთ, ჯაჭვური რეაქციით ყველა ქვა წაიქცევა, ხო? და ერთმანეთს წააქცევენ. ასე წააქცევენ ერთმანეთს ადამიანები, რომლებიც არიან დაავადებულები და ჩვენ უნდა შევძლოთ და ეს ჯაჭვი უნდა გავწყვიტოთ ძალიან ბევრ ადგილას. და ჯაჭვის გაწყვეტა მხოლოდ იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კი ჩვენ გამოვხშირავთ ქვებს. ანუ ადამიანებს მოვაქცევთ იზოლაციაში. იმიტომ რომ ვირუს ადამიანის გარეშე არსებობა დიდი ხანი არ შეუძლია და იგი კვდება. ერთადერთი საშუალება, რითიც შეგვიძლია ჩვენ ვებრძოლოთ ვირუსს დღეისათვის სამწუხაროდ, ნუ მკურნალობის გარდა, რასაც ჩვენი ექიმები ასე წარმატებით ახორციელებენ და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა უთხრა მათ ამისათვის, მართლაც საოცარი ადამიანები არიან და მე ახლოს ვარ ამ ადამიანებთან, იმიტომ რომ ინფექციურ სნეულებათა კურს გავდიოდი გენიალური ქართველი ლექტორის და პროფესორის ბატონი ვახტანგ ბოჭორიშვილის კლასით, ესე ვთქვათ, და საოცარი ლექციები იყო, ზოგიერთ კონცერტს ჯობდა ბატონი ვახტანგის მიერ ჩატარებული ლექციები და მან დაგვიტოვა ინფექციურ სნეულებათა მთელი სკოლა, ინფექციურ სნეულებათა მკურნალობის და პრევენციის მთელი სკოლა, რომლითაც ხელმძღვანელობს დღეს მთელი მსოფლიო, არ შემეშიდება ამ სიტყვას. მე კი რადამჩენია, მე მინდა გისურვოთ სიკეთე, ბედნიერება, სიხარული. ჩემი ცხოვრების წესი როგორია? არ გავდივარ გარეთ, როდესაც გავდივარ და აუცილებლობაა, ახლა საყიდლებზე ხარ ხო, მაგალითად სუპერმარკეტში ან გუდვილში ან სადმე წასვლა მოგვინდება, ხო? ჩვენ მთელი ოჯახი არ გავდივართ, გამიდის მხოლოდ ერთი ადამიანი, იმიტომ რომ ორი ადამიანის გასვლა უფრო დიდ რისკთან არის დაკავშირებული. ჩვენ გვაქვს ბაქტერიო ანტიბაქტერიული ხსნარები, რომლითაც ვიმუშავებთ ხელს. თუ ვთქვათ არ გვაქვს ეს ხსნარები და არ მოგვეპოვება, შეიძლება ჩვეულებრივი არყით ან ჩვეულებრივი ჭაჭით დავიმუშაოთ ხელი, ასე ვთქვათ, ხელთათმანი, რა თქმა უნდა, ნიღაბი და დისტანცირება, როდესაც გარეთ გავდივართ, როცა სახლში შემოვდივარ, აი პირადად მე ფეხსაცმელს ვიხდი გარეთ, სადარბაზოში ვტოვებ, მერე გამაქვს ეს ფეხსაცმელი პარკით აივანზე და იქ ვანიავებ, ასევე ტანსაცმელი, რომელიც გარეთ მაცვია, საგარეო ტანსაცმელი, ამასაც ასე, ასე ვთქვათ, უფრთხილდები და უფრთხილდები კი არა, უბრალოდ ვანიავებ, ვტოვებ მთელი ღამით გარეთ და მერე ეს აბსოლუტურად უსაფრთხოა, იმიტომ რომ დიდი ხანი ვირუსი გარეთ დამოუკიდებლად ვერ ძლებს, რაც არ უნდა პირობები შეუქმნა, დიდი ხანი ის ვერ არსებობს. მე იმედი მაქვს, რომ მსოფლიო მედიცინა მალე მოგვაწვდის ჩვენ ან ვაქცინას, ან ასე ვთქვათ,
იმ საშუალებას, რომლითაც ჩვენ თავს დავიცავთ, ყველაფერი კარგად იქნება, ეკონომიურადაც ზოგი ჯერ მარგებელია, იმიტომ რომ ალბათ მოვიხედავთ ჩვენ და მოგვეცემა იმის საშუალება ჩვენი ქვეყნის რეალური ასე ვთქვათ პოტენციალს განსაზღვრავთ, ჩვენი მრეწველობა, ჩვენი სოფლის მეურნეობა, ჩვენი ქართული პროდუქტი და რა თქმა უნდა ქართული ინტელექტი. აი ძალიან მიხარია, რომ უკვე რამოდენიმე ადამიანმა თავისი გამოგონება წარმოადგინა სუნთქვის ხელოვნური პორტატული აპარატის და ბევრი გამომგონებელია, რომელსაც აქამდე ვერ ვამჩნევდით და არ ვაქცევდით ყურადღებას და თურმე რა საჭიროონი ყოფილან ეს ადამიანები. დავაფასოთ ერთმანეთი, ჩვენ ეხლა უკვე შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ამ ვირუსთან ბრძოლამ ჩვენ გვასწავლა ერთმანეთის დაფასება, ერთმანეთის შრომის დაფასება, ექიმების შრომის დაფასება, იმ ადამიანების შრომის დაფასება, მაშველების, პატრულის, პოლიციის თანამშრომლების და ყველა იმ ადამიანის, ვინც მართლა გმირობას ჩადის ამ დღეებში. მე მინდა მსოფლიოს უსურვო გამოჯანმრთელება. ჩვენ აუცილებლად წავალთ იტალიაში, აუცილებლად წავალთ წყალტუბოში, აუცილებლად წავალთ ჩვენს კურორტებზე და ყველაფერი მაგრად იქნება. მე კიდე ტრადიცია მაქვს ასეთი, რომ ძალიან მინდა რაღაც ახალი როცა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს სამშობლოში, მინდა რომ ახალი სიმღერით მივეგებო ჩვენს მოსახლეობას და სწორედ ამ სიმღერაზე ვმუშაობ ეხლა და გპირდებით, რომ როდესაც გადაივლის ეს კორონა, კორონას საშინელი ვირუსი და ამას ჩვენ მალე დავამარცხებთ და როდესაც წამოდგებით ფელზე, მე ამ სიმღერას აუცილებლად უნღერებ ჩვენს საზოგადოებას და აბსოლუტურად სხვა ამპლუაში მოვევლინები ჩვენს საყვარელ მსმენელს, გისურვებ სიკეთეს, ბედნიერებას და ეხლა მინდა გიმღეროთ სიმღერა, რომელიც ყველა ჩართვა ამ სიმღერით სრულდება. ამ სიმღერას ქვია მომხვიე ხელები, ვიცი რომ არ დაიდათოზე სტრეალებს საკმაოდ ხშირად ეს სიმღერა, მაგრამ მინდა ცოცხალი შესრულებით ეხლა გიტარით გიმღეროთ ჩემი სამზარეულოდან და მომხვიე ხელები მოუხოთ ხელებთ ეს ერთმანეთს, როდესაც ეს კორონა დამთავრდება. ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა ჩიქოვანების ოჯახს და ბატონ გოგიჩლაიძეს ამ სიმღერისთვის და ამ სიმღერით დროებით გემშვიდობებით. სიმღერას ქვია მომხვიე ხელები კორონას შემდეგ. ღმერთს თურმე დარდის გასაქარმებლა, ჩვენთვის სიმღერა უსწავლებია და მინიქნა რა შენ შემდეგ ჩემთან ექსულერთია, ექსულერთია, ექსულერთია. შენთვის სადუკარ საჩუქას ვეძე და რადგანსევ და ჩემი ხვედრია, მე დაგიტოვე შენ სამოსუნთქვას, რადგან ეს გული ერთადერთია, ერთადერთია. მე მიყვარ ხარ შენგი ქვის გული გავსკვი, გადახედეთ ვილის რა ლამაზად ცრის, ციცინათელები, ღერიანთელები, მომხვიე ხელები. ციცინათელები, ღერიანთელები, მომხვიე ხელები. მომხვიე ხელები. მეგობრებო, ყველაფერი კარგად იქნება.
იმ ქვეყნებში სადაც უნდა ჩასულიყავი და სადაც დაგეგმილი იყო ჩემი გასტროლები და ბილეთებიც გაყიდული იყო, ეს არის ისრაელი, გერმანია, ამერიკის შეერთებული შტატები და ირლანდია, აუცილებლად ჩამოვალ. ყველაფერი მაგრად იქნება, მინდა მოვიკითხო ჩემი ემიგრაცია, მინდა მოვიკითხო რეგიონის მოსახლეობა, მინდა მოვიკითხო არ დაიდარდოს მსმენელი და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მიყვარხართ, სულ მალე შევხვდებით ერთმანეთს გარეთ.